გამოიწერე ტემუდან 150 ლარად. ეს საშინელი კონტენტი არ გადამიღია უკვე რამდენიმე თვეა. ხო და ერთი ცოდვა ჩავიდინე ახლა საახალწლოდ. მეპატიება. მანამდე გთხოვ რომ დაალაიქო ეს ვიდეო, მე გამომიწერო და წამახალისო რომ ესეთი საშინელებები კიდე გადმოვწერო. მინდოდა რომ საახალწლო საჩუქრად ჩემი მეგობრისთვის მეჩუქებინა. აი ეს კომბინეზონი. ძალიან დიდია. აუ თავისი კუდი აქვს. I love it. ამას ხო მარტო არ გამოვიწერდი და გამოვიწერე ესეთი მეორე თეთრი. ეს ორივე დაგვიჯდა დაახლოებით 120 ლარამდე. საღუღულარ. რა სირცხვილია რაებს ვიწერ. ამას ცისფერი კუდი. რა სირცხვილია. მე ხო beauty influ ვხდები და მაკიაჟის ჩასაწყობი ჩანთუკები არა მაქვს. პატარაა და თან ძალიან ტევადი. ისევ beauty influ თემატიკა გავაგრძელო. ნახეთ რა ტევადი ჩანთები გამოვწერე. ყველაფერს ავტენი და ჩავატევ. აი ესე მეგობრებო, როგორც influ მოვიწერე. პინცეტები. ეს პინცეტები არ ვიცი წამწამებისთვის გამოვიწერე, არ ვიცი ბლოკნოტის შესავსებად სტიკერების დასაწებებლად, მაგრამ რო დავასაქმებ ეგ ნაღდად ვიცი. What is this? <gasps> ესეთი უსაყვარლესი ხელის ჯაგრესის თავები გამოვწერე. შემდეგ გამოვიწერე ორგანაიზერი. უჯრაში ჩასადებად კი არ მინდა. რაღაც აი ვიდეოებს რო გადავიღებ, ესე ჩავაწყობ ხოლმე აქ რა პროდუქტიც მინდა და ესე გაჩვენებთ ხოლმე ვიდეოში, უფრო ესთეტიურია ვიდრე აი ესე რომ ეჭიროს რაღაცეები. და ბოლოს მეგობრებო, გამოვიწერე ჭიქა. აუ, ნახეთ როგორი ბანკა ჭიქა გამომიწერია. ჩემი აზრით ძალიან ლამაზია. იმედია მოგეწონათ ეს საშინელი კონტენტი, წამაგულიანეთ და გავაგრძელებ ფულის ფლაგვას. მუა.